დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით კახეთიდან. ეხლა მივემგზავრები კახეთში, მდინარე ალაზანზე, სტუმრად ჩავალ გიორგისთან და ვითევზავებთ შამაიაზე. დიდი ხნის ლოდინის შემდეგ, როგორც იქნა, სპინინგისტების ოცნებაც ახტა და მდინარე ალაზანი დაიწმინდა. Odis subta da Robert Samoben Şamayez gaktı burada. Bakalım çavul dres Georgistan stumrat vite uzavet da ime dimoksrom karakteros gavatarit. Çavuzit kahit. Georgistan. გამარჯობათ. ა გავიცანი სპინინგისტები ბექა და მეორე ბექა აგეთეოზავს. ჩვენი ერი ამინდია, განწყობა არაჩვეულებრივი, ალაზანიც. გამოჩვენოთ ხო? აი კარ მდგომარეობაში. მოსვლიდან რამოდენიმე წუთში. კი, კი, დაიჭირეთ. რამოდენიმე აი ზომა. კი. როგორც იქნა, ნავსი გატყდა და ალაზანზე შამაია დაიჭირე რა. კახეთმა მიმიღო. ნეკრეში სათლები აუნთეთ ბატონო. აუცილებლად. ეხლა გავაგრძელებ თევზაობას და იმედია კარგი დღე შედგება. ეხლა იწყება არ დაიწყება. ჰა, დაავსვი. ა საწოლე ქვემოთ ამექსა. არა, ბიჭო, რაღაცა. მოდი, აბა ვაშკაც. ო, რა кай ზომა დაიჭირე, ნახე ბიჭო. Kay zoma ha? Ay megobrebo, პირველი Şamaya Alazanze. Როგორც იქნა ნავსი გატყდა. Ay kay kay kay, მოიცა, აბა. Არა, მართლა ახი რა кай ზომა, შეხედე, ა? Ай, კარგია. მამალია. მამალი. მამალი, კი. აი ახლა როგორ დახორკლილი აქ შუბლენ ქვირითობის პერიოდი აქ ეთყობა და ხორკლიანი აქ. ეს кай ზომა. კიდე ვარდნაზე დაჭდა ისე. აბა მოდი ლამაზო, მეორე შამაია. უფ, შეგენაცვალე. აი ლამაზია ისე. ისე ესვეს კოკეტკაზე. At saat zehir ya, kuda bari bulur. Ha, mama liyesiz. Evet, kut met uçi, sürülü şemat gelo bit mu olen anu. Karşı vardı nazı yıkıpsa yıkırı ver, ha, ise yarı yıkıps, katar yapasın. Kite taçta, piço kite taçta, modi yaka.
Opa. Hadi yava. Opa. Raka iyi ya. Opa. Kamiks. Kamiksen aferi da çevi. Moiz romains. Ara kari. Evet han daha çok ayzoma onda yoks. Uf. Normal olur ya. Mamalı esets. Hadi lamazo. Tartra. Argam ekseha. Oh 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 oh. Furat geçi. Opa, tau sui. Uar. E, tau sui. Şege natsval. Ay be kamas dai jira. Didi khnis pauzis mere. Tan kaizoma, ha? Şener. Uf. Rabarakiani es. Motivation. Magari. Ez raka gala. Akhir bak. Akhir gata gata. Akuya ego ara nabirtan. Ay giyo mas. Akhir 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 giyo. Ramagari. Ay kari. Ay. Argiya. Kouti no ineşe. Magari. Ausfi როგორ ციხნა. Ო, კარგია. ეს ეს ვარდის ფერზე დაჯდა გიო. Kaizoma dajda kide. Kaizoma dajda. Kay, moitsam moits akhal gazo. Kay, çıxar. Aba. Çeyr ve laşa. Sağamız. Tetirde dağcı da. Ay Georgim Ramdeni dağcı. Bravo. Tara kargı egzempları. Orada dres davas rulet. Hala zanze teuza oba. Viqavit. Me Georgi beka da beka. Çoğun yeri dro gavotaret. Prinsip şi tarmata bul teuza oba şedgar. Asit bu Gio. Rugur tam gure ulti kal şeye. Ay nakhet. Ararim tlad. Tazmen dili. Vitauzavet spinningit, ძირითადად ყანყალაზე. Ტრიალები ცოტა მოსინჯეთ ხანდახან, მაგრამ უფრო ყანყალამ გაამართლა. Ტრიალა ჩამიწყდა. Კიო, მე რისი? Smith's, Aires. Aires Smith's. Ამ მეც ბევრი ჩავწვეტე დღეს, მაგრამ მეგობრებო, დღეს აქტიური იყო შამაია თეთრი ფერის ყანყალებზე, აი. ძირითადად, ესაა. ძირითადად აი ესეთ ფერებზე. Crazy fishes. Slayan, magre imushao zan, me magari kmoqopili da tovara, ketoba nadauts. Ke, ay, kios nadauli. Ay, chemi nadauli, eti 10 tsali sare. Ke, ke, kaizomebi. Moqrat tetri feris qanqala, es esve koketka, crazy fishi da svada sva yaponuri brendebits kargat mushaoba. Ki. Zirtada zirtada ghia da tetra ferebze.
მოკლედ კარგი დრო გავატარეთ. კარგი ხალაზანზე, ყველა წარმატებული თევზაობას გისურვებთ და რა ვიცი. კი. მომხოლოდ შეხვედრამდე როგორც კობა იყო. კარგი სტუმრობა იყო კახეთში. მოკლედ კობაც მოინათ და აქ რომ დავამატოთ ხალაზანზე თევზაობა. დღეს პირველად შედგა ჩემი თევზაობა ხალაზანზე. არა, პირველად იყო წარმატებული თორე ისე. კი, კი, შამაიაზე. გაიტაცა რო თქვა. კი, კი, კარგი. კარი კლაპია ამისი. ფავორიტი თევზი და ეხლა შამაია გახდა კიდე. არა, კარკლაპიას ვერ უღალატე. არა, მაგარი არა. არ შეიძლება მაგრამ. არა, ძალიან კარგი იყო. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, დროებით, კარგად.